მაპატიეთ. ამრიგად სასამართლომ განიხილა საჯარო სხდომაზე, მე ვიტყოდი მეტის მეტად საჯარო სხდომაზე, მტკიცებულებები, რომელიც წარმოდგენილი იყო მხარეთა მიერ. ვფიქრობ თქვენ, რომ დადასტურდა, რომ ადგილი ჰქონდა შეკრების დაშლას ძალის გამოყენებით პოლიციის მხრიდან. აქ არ იგულისხმება იარაღის ძალი, აქ იგულისხმება ფიზიკური ძალით, იმიტომ რომ შეკრებილთა უმრავლესობა წარმოადგენდა ქალებს და ამ ქალებს არ ქონდათ არაფერი იარაღი, ისინი არ იყვნენ განწყობილი აგრესიულად. ეს იყო სრულიად მშვიდობიანი შეკრება, რომელიც მიმდინარეობდა მუსიკის გალობის თანხლებით. ვინმე არა. რა შეიძლება გამაგება? ამ შეკრების აკრძალვა, მისი დაშლა ან მისი დაშლის განხორციელება ძალის გამოყენებით არის კანონით აკრძალული და ამგვარი მოქმედება უნდა ჩაიხაროს უკანონოდ. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ პოლიციელთა მისვლისას, პოლიციელთა მხრიდან მათი დამოკიდებულების გამოხატვა იმაში, რომ ეს რელიგიური უმცირესობა თუ რელიგიური მიმართულება თუ ჯგუფი არასწორია თავის მრწამში, უკანონოა, იმიტომ რომ არავის არ აქვს უფლება ჩაეროს სხვის რელიგიურ მრწამში, სხვის რელიგიურ პოზიციაში. როგორც რელიგიურობის თვალსაზრისით, ისევე ათეისტურობის თვალსაზრისით და ეს უფლებაც ასევე დაცული გახდა და ეს უფლებაც ასევე პრიორიტეტულია იმ უფლებასთან შედარებით, რომ პოლიცია ვალდებულია და ეს მისი მოვალეობა განახორციელოს საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა მის სამოქმედო ტერიტორიაზე. სად არის პოლიცია? გამოსწორები არ უნდა იყვნენ, ჩემს ამ მოსაზრებას მე ვაფუძნებ კანონზე შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ. ეს არის ეზო, როგორც გადასტურდა ეგ ის ქალბატონია, დარეკა ზუსტად სამჯერ, ეგ ის ქალბატონია და საგებია. ძალიან ხო, ეს გაითვალისწინეთ. ჩვენ ვცხოვრობთ მე-20 საუკუნის ბოლოს, როდესაც უნდა შევეჩვიოთ ცივილიზებული საქმე განვიხილოთ, ვინ დადგება? სახელით. 17 აგვისტო 99 წელი, ქალაქი თბილისი. თბილისის გდანაზარათების რაიონული სასამართლოს მოსამართლე საბიაშვილმა თამრიკო ბარდნოვის მდივნობით, ადვოკატების მუხაშავრიას და ჭავჭავაძის მონაწილეობით 17 აგვისტოს 99 წლის განვიხილე საქმე ზაალ და ნინო ტყეშელაშვილების სარჩელისა გამო საქმე გლდანის რაიონის პოლიციის მუშაკთა მხრიდან შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის დარღვევის ფაქტის აღიარებისა და პოლიციის მუშაკთა მხრიდან მოქმედების არაკანონიერ ცდობის თაობაზე. გადავწყვიტეთ სარჩელი არ დაკმაყოფილდეს და დადის რაიონის პოლიციის მუშაკთა მოქმედება არ იქნას აღიარებული არაკანონიერად. თავისუფალი ბრძანდებით დამთავრებულია.